მოგესალმები სულიერო არსებებო, მე წითელი ვარ. ეს არის ვებტივი, ჩემი და შენი გადაცემა წითელი შუქნიშანი. თქვენ გეძლევათ საშუალება შეადაროთ ცნობილი წარმატებული მხატვრები, მუსიკოსები, მოცეკვავეები, ჟურნალისტები და სხვა იმ ადამიანებს, ვისაც ჯერ თქვენ არ იცნობთ. დაწყებული აქედან. თუნდაც აქამდე. ან დაწყებული აქედან, აი აქამდე. მე ვიქნები თქვენი სტუმარი ჩაიზე და დაგეხმარებით ორ დაციაში, პოპულარიზაციას და რეალიზაციაში. და რაც ყველაზე მთავარია ბოლოს, შენ შეგიძლია გამოაგზავნო შენი მონაცემები აი აქ. ნახე სასე ბიგები და დაიჯახა პროპკარო რაღაცა ქნა. ვინ არიან ესენი მაფიარიცი მართა და სად სახ დააჯახი რაღაც ველოსიპედი იყიდე. ჰეი, მოგესალმებით სულიერო მეგობრებო.